რუსეთ-თურქეთის საზღვართან ჩამოვარდა თვითმფრინავი. ყურადღებას შეკითხვა, სად დამარხეს გადარჩენილები? წამოდგენა არ მაქვს საერთოდ ვინ გადარჩა, ან რა თვითმფრინავი ჩამოვარდა, არ ვიცი ეს ამბავი. რუსეთ-თურქეთის საზღვარი არსებობს? ხო, მაგას არ დაუკავშირებული ვარ, სიმართლე გითხრათ. არსებობს თუ არა? რა თქმა უნდა, არა. მართალია და ანუ ხო, პირდაპირ ვერ მიესაზღვრება, კი. და გადარჩენილებს თუ მარხავენ? Oh shit. აი, ეგ ნიშნავს იმას, რომ მოულოდნელად რო კითხავენ რაღაცას, რა რეაგირება გჭირდება იმისთვის, რომ გაიაზრო რა გკითხეს რა. და არ გამიაზრებია რა. უბრალოდ დრო დამჭირდა ამისთვის, რომ გამიაზრებინა.